ფილმი ელისო. მისი გამოსვლიდან თითქმის 100 წლის შემდეგ კინომოყვარულებისთვის დიდ ეკრანზე ნატო ვაჩნაძის სახლ-მუზეუმში აჩვენეს. Სწორედ ამ ფილმის სახელი ახალი პრემიის სახელწოდებაც გახდა და პრემია ელისო წელს პირველად კინოხელოვანებს გადაეცათ. ნომერო ახვლედიანს. ელენა ნავარიანი. ეკა ჩავეშფე. სამი ნომინაცია და სამი გამარჯვებული. საუკეთესო რეჟისორი, საუკეთესო მსახიობი და საუკეთესო ოპერატორი. ქართულ კინოში გამორჩეულ ნამუშევრებს პრემია ელისო გადაეცათ. პრემია, რომელიც ნატო ვაჩნაძის ფონდის პირველი პროექტია. მით უმეტეს, რომ წელს განსაკუთრებული თარიღია. ნატო ვაჩნაძის მეოცე დაბადების დღე. Სწორედ ამიტომ გამარჯვებულები გურჯაანში ქართველი მსახიობის სახლ-მუზეუმში დაჯილდოვდნენ. ელისო ჩემთვის ნიშნავს ერთ-ერთ პირველ კინოდაჯილდოებას, რომელიც ჩვენი ყოველას პრიზი არის და ყოველა ჩვენი კინემატოგრაფისტის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის, რომელიც ნაბიჯი თავისუფლებისკენ, რომელიც დღეს ძალიან მნიშვნელოვანია. Da anu ragatsnayad ar aris chem arto chemi da ar ari ragats gonia ro es qola im adamianma miigo da im qola adamianis damsakhureba vinc am ceremonialis am prizis da am ragatsa eventis organizebashi miigo monatsileoba am filma me bevri jildo mumitana qolaze mishnelovani iqo rodesats batumshi biapse avixe და იმ მეორე მნიშვნელობით ეს იყო. ახლა პირველი მეორე კი არა, უბრალოდ საქართველოსი აღებული ჯილდო ძალიან მაბედნიერებს. გახარებული ვარ და დიდი მადლობა. გამარჯვებულები ჟიურიმ გამოავლინა. კონკურსში კი 2023 წლის სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური და სრულმეტრაჟიანი მხატვრული ქართული ფილმები მონაწილეობდნენ. პრემია ელისოს გამარჯვებულები ქართულ ჟიურისთან ერთად საერთაშორისო ჟიურის წარმომადგენლებმა გამოავლინეს, რომელთა წარმომადგენელიც თეგეტა და თეგეტა გარსია. ჩემთვის პატივი იყო ჟიურის წევრად ყოფნა. ჟიური შედგებოდა 5 რეჟისორისგან და 5-ვე შესანიშნავი ადამიანია. საოცარი გამოცდილება იყო მათთან ამ ფილმზე საუბარი, რომელიც შევარჩიეთ. საკმაოდ რთული იყო გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ საბოლოოდ ყველა ერთად გამოვავლინეთ გამარჯვებულები. ჯანში ქართული კინოს ვარსკვლავები შეიკრიბნენ და მიხარია, რომ ნატო ვაჩნაძის ფონდის მხარდაჭერით პრემია ელისო წარმატებით ჩატარდა. მინდა რომ მიულოცო ფონდსაც და ასევე მიულოცო გამარჯვებულებს. აღსანიშნავია ისიც, რომ პრემიას ყავდა ძალიან შთამბეჭდავი ჟიური. ქართული ნამუშევრები შეაფასეს საერთაშორისო და ქართულმა ჟიურიმ და მნიშვნელოვანია ისიც, რომ თეგეტა და თეგეტა ქარსი სწორედ მათი წარმომადგენლები ვიყავით და ჩვენ ჩვენი წვლილი შევიტანეთ იმაში, რომ ისინი მონაწილეები იყვნენ საქართველოსში ასეთი მნიშვნელოვანი კინო დაჯილდოების. ჯერა რომ დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ქართული კინემატოგრაფიის განვითარებაში და ნატო ვაჩნაძის ფონდის სახელით იმედია, რომ ბევრ ასეთ საინტერესო პროექტს ვიხილავთ. ჯანში ნატო ვაჩნაძის სახლ-მუზეუმში სახალხო დღესასწაული ნატოობა უკვე 40 წელზე მეტია აღინიშნება და წელს ნატოობა ნატო ვაჩნაძის ფონდმა კინოინდუსტრიისთვის გამორჩეული პრემიით ელისოს დაბადებით აღნიშნეს.